როგორ შევიდეთ ფაბერლიკის აპლიკაციაში. მე ახლა გადმოტვირთული მაქვს, აი, როცა რეგისტრირებული ხართ და პირად კაბინეტში ჩვეულებრივად Google-ით გახსნით, პირველი რასაც გთავაზობთ, ეს არის აპლიკაციის გადმოწერა. თუ რეგისტრირებული არ ხართ, მაინც შეგიძლიათ აპლიკაციის გადმოწერა და სარგებლობა. ოღონდ პირადი კაბინეტი არ გექნებათ, არარეგისტრირებული თუ ხართ და ჩვეულებრივად მხოლოდ დაათვალიერებთ კატალოგს. აი შევიდეთ. აი ესეთი ჩამონათვალია პროფილი, კატალოგი, კალათა, პროდუქცია და მთავარი. მოდი ახლა მივყვეთ სათითაოდ. მთავარში ხედავთ აი ამ პროდუქციას ყველას ერთად. სიახლეებიც, გაყიდვების ლიდერები, რაზეა აქციები, აი მაგალითად რომ გითხარით რომ საღებავზეა აქცია თქვენ ამიტომ აქ არის. პროფილზე თუ გადახვალთ, მოგთხოვთ თქვენს პირად კაბინეტში შესვლას, ან რეგისტრაციას. თუ რეგისტრირებული არ ხართ, დაკლიკავთ რეგისტრაციას და შეიყვანთ თქვენს მონაცემებს და გაივლით რეგისტრაციას. ყველა ჩემს ვიდეოს აქვს რეგისტრაციის ლინკი, თუ კი Facebook-ში მიდევს, თუნდაც Instagram-ზე, TikTok-ში ჩემს პროფილზე მაქვს, მაგრამ თუ კი რეგისტრაციას გაივლით, აი ასეთ რაღაცას გთხოვთ დამატებით კონსულტანტის ნომერს და თუ გინდათ ჩემს გუნდში მოხვედრა, მაშინ უნდა შეიყვანოთ აქ აი ეს კოდი 70 26 46 258. ეს არის ჩემი სარეგისტრაციო ნომერი და ამითი მოხვდებით ჩემს გუნდში. ხოლო თუ ჩემ ლინკზე გადახვალთ, ისედაც ჩემს ჯგუფში მოხვდებით. მოკლედ, თუ კი უკვე რეგისტრირებული ხართ, უნდა დაკლიკოთ მაშინ შესვლას, შეიყვანოთ თქვენი სარეგისტრაციო და პაროლი 258 და გასაღები. ღილაკი შესვლა. ჩვენ უკვე შევედით ჩვენს პირად კაბინეტში. შეგვიძლია პირდაპირ პროდუქციის დათვალიერება, როგორც პირად კაბინეტში შესვლის გარეშეც შეგვიძლია პროდუქციის დათვალიერება, ისევე აქ, როცა რეგისტრირებული ვართ, მაგრამ რეგისტრაციის დროს განსხვავება ის არის, რომ ვხედავთ მიმდინარე და მომდევნო კატალოგს, ვხედავთ კატალოგის ფასსაც და ჩვენ ფასსაც და რეგისტრაციის შემთხვევაში კიდე ვღებულობთ ფასდაკლებით ყველა პროდუქციას. როგორც გითხარით, 20% რო გამოაკლდეს, ერთადერთი პირობა არის, რომ თქვენი შეკვეთა უნდა იყოს მინიმუმ 45 ლარის კატალოგის ფასით და ზემოთ, რა თქმა უნდა, რამდენიც თქვენ გინდათ და ასევე თუ კი სახლში მიწოდებას აკეთებთ, ერთ პროდუქტს ვერ გამოწერთ. ანუ უნდა იყოს ესეც კატალოგის ფასით 45 ლარის და ნუ ზემოთ რამდენიც გინდათ. ხოლო სააგენტო პუნქტზე შეგიძლიათ ერთი პროდუქტიც გამოწეროთ. ეხლა დავათვალიეროთ, ეს მიმდინარე კატალოგია, ისა მომდევნო იყო, დავათვალიეროთ მიმდინარე კატალოგი, აი ესე. ხელის ერთი გასმით ჩვენ ვათვალიერებთ კატალოგს, ვხედავთ ფასებს, როგორც იცით, როცა ყვითლად არის ესე მონიშნული, ნიშნავს, რომ წყვილად შეძენის შემთხვევაში ვიღებთ ყვითელ ფასად, ანუ 2, 4, 6-ის თუ შევიძერთ ერთი და იგივეს ან სხვადასხვას, რაც ყვითლად არის მონიშნული, არა აქვს მნიშვნელობა. და ასე შეგვიძლია შევიძინოთ, რაც გვინდა. აი ეხლა იქეთ გადამიყვანა. აი ასე. ნებისმიერ პროდუქტი, რომელიც მოგვეწონება, შეგიძლიათ არტიკული ამოწეროთ, შეგიძლიათ პირდაპირ კალათაში გადაიტანოთ. ნახოთ ეხლა ჩვენი კალათა ცარიელია, აი ასე იქნება თქვენი კალათა. აქ მოგთხოვთ შეკვეთის განთავსებისას ნახეთ, პროდუქტს რომ მე დავაჭერ კალათას, ამას ავტომატურად გადაიტანს კალათაში. აი დავაჭერ კალათას, გადაიტანა კალათაში. დავაჭერ კალათას და აი აქ ვხედავთ, რომ მე უკვე სამი პროდუქტი გადავიტანე კალათაში. შემიძლია კატეგორიების, ანუ პროდუქტების მიხედვით კატეგორიებად არის დაყოფილი და აქედან გადავიტანო პირდაპირ მაგალითად შევიდე მაკიაჟში, ავარჩიო რა მინდა, თვალი, ტუჩი, სახე, ფრჩხილი, ნუ რაც მინდა, ავიღოთ ტუჩი. ეხლა ტუჩსაცხი მინდა, ფანქარი მინდა, ანუ ასეც ბევრად მარტივია გადატანა. აი რაც გინდათ კალათაში გადაიტანთ, თუ ფერს აარჩევთ, როცა ფერია ასარჩევი, ფერსაც გარჩევინებთ, აი კალათაში გადატანა. თუ კი გულს დასვამთ, ამას რჩეულებში შეგინახავთ და მერე იოლია აქედანაც არჩევა. მეც ძალიან ბევრი რამე მაქვს, აი ეგ გულით მონიშნული და გადატანილი რჩეულებში. მოკლედ. ნახოთ ახლა კალათაში რამდენი პროდუქტი მოგვიგროვდა. ხო, რაც შეეხება თუ არ იქნება ენა ქართულად, როცა პირველად თქვენს პირად კაბინეტში შეხვალთ, აი რეგიონალურ მიმართვებს დაკლიკავთ, აირჩევთ ქვეყანას და ენას თქვენთვის სასურველს და ყველაფერი იქნება ქართულ ენაზე და საქართველოზე მოგებული. აი აგერ არის რეგიონალური მომართვები და აგერ არის მიწოდების მისამართები. აქედან ირჩევთ სად გინდათ მიწოდება. მოდით ვნახოთ ახლა მიწოდების მისამართები. მე ახლა აქ რა მისამართებზეც მაქვს გაგზავნილი, ყველა ის მისამართი აქვს დამახსოვრებული და ამდენი იმიტომ არის. თქვენ შემთხვევაში თუ კი პირველად გინდათ, აი აგერ დამატებას დაკლიკავთ, თქვენთან შეიძლება არც ერთი მისამართი არ იყოს, როცა პირველად შედიხართ. დამატებას დაკლიკავთ, ირჩევთ საქართველო უკვე ჩასვა თავისით, ქალაქი სად გინდათ, მაგალითად თბილისი და მერე გვეკითხება გამცემი პუნქტი გვინდა თუ მისამართზე, ანუ სახლში მიწოდება გვინდა. რომელიც თქვენ გინდა იმას ირჩევთ. მისამართზე მიწოდება, ეს არის სახლში მოგიტანთ საქართველოს ფოსტის კურიერი 7 ლარ და 50 თეთრად. 250 ლარამდე შეკვეთას. 250 ლარზე ზემოთ თუ იქნება, მგონი უკვე სხვა ფასია. ანუ 250 ლარამდე ღირებულების შეკვეთისთას მოგაწოდებთ სახლში. ეხლა რატო ვხსნი ამას? ძალიან ბევრი კონსულტანტია ისეთ ადგილას ცხოვრობს, სადაც არ არის სააგენტო პუნქტი. სააგენტო პუნქტი თითქმის ყველა ქალაქშია, მაგრამ არის ადგილები, რეგიონები, სოფლები, სადაც ტერიტორიულად არ არის სააგენტო პუნქტი და ირჩევენ მიწოდების მისამართს. ასე რომ, სადაც არ უნდა ცხოვრობდეთ თქვენ, საქართველოს ფოსტის კურიერი მოგაწოდებთ სახლში. და რატომ ღირს ეხლა ამის ანუ რეგისტრაცია და სახლში მიწოდება? იმიტომ რომ თქვენ ხო მხოლოდ ერთი პროდუქტი არ დაგჭირდებათ, ხო შეიძლება გინდოდეთ კბილის პასტა, გინდოდეთ თმის საღებავი, გინდოდეთ უბრალოდ საპონი, შამპუნი, ბალზამი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გადაშლის ჩვენს კატალოგს, 45 ლარში შეიძლება ვერც ჩაეტიოს იმდენი რამე შეიძლება მოეწონოს. ასე რომ ჩემი აზრით მაინც ღირს რეგისტრაციის გავლა, თქვენთვის სასურველი პროდუქციის მონიშნვა, 20%-იანი ფასდაკლებით სარგებლობა, აქციების გამოყენება, აი ნახეთ, ტონალურები არის ზღაპარი, მე ძალიან მომწონს, ფრჩხილის ლაქები, აი ძალიან ბევრი რამე გვაქვს, ანუ რაც მოგეწონებათ, რაც დაგაინტერესებთ და რაც დარწმუნებული ვარ თითოეულს ჭირდება ოჯახში. ეხლა ეს უნდა მოებია და გაჩვენებთ კიდე მოვლის საშუალებებს. აი მამაკაცის ხაზი, ესენი სულ მამაკაცის არის. შამპუნი, ნიღაბი, ეს ნიღაბი არის ძალიან კარგი, ძალიან მომწონს, შამპუნებიც ასევე, რა თქმა უნდა, თმის მოვლის საშუალებები და აი ეს არის ჭკვიანი კერატინი, ესევე ძახით. აი ეს შამპუნები, აგერ ჩვენი თმის საღებავები. ეს შამპუნები მე ძალიან მომწონს, ნახეთ რამდენნაირი შამპუნი გვაქვს, ბალზამი, თმის საშუალებები, რა ვიცი, ეს არის ქერად შეღებილი თმის შამპუნი, სიყვითლე ვისაც დაკრავს იმის მოსაკლავად. მე არ გამომიყენებია ეს, არ მიცდია სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ სიყვითლე არ მაწუხებს ისე ძალიან. და გამოვწერე ეხლა რომ გაჩვენოთ, საჩვენებლად მინდა ესეც. არის ნახეთ რამდენნაირი შამპუნი, ბალზამი, ბირკავას ბალზამი და წიწაკის ნიღაბი არის ძალიან კარგი თმის ცვენისთვის. მკითხეს კიდეც თმის ცვენის პროდუქტი თუ გვაქვო და მაქვს და გაჩვენებთ მაგაზეც ჩავწერ აუცილებლად ვიდეოს. აი დეპილაციის საშუალებები, იღლიის დეოდორანტები, მოკლედ, აი კბილის პასტები, ეს კბილის პასტები არის ძალიან, ძალიან კარგი სილიკონის კბილის ჯაგრისები. მოკლედ რეგისტრაცია ჩემი აზრით ღირს, იმიტომ რომ აი რა პროდუქტსაც გაჩვენებთ ეხლა, ყველა ეს პროდუქტი თითოეულ ადამიანს ნებისმიერი ასაკის, სქესის მნიშვნელობა არ აქვს, ყველას გვჭირდება პირადი მოხმარების ჰიგიენური საშუალებები. ასე რომ ვფიქრობ ღირს რეგისტრაცია და რა თქმა უნდა, როგორც აღვნიშნე, სადაც არ უნდა იყოთ, სახლში მიწოდება თუ გინდათ, საქართველოს ფოსტის კურიერი მოგიტანთ და რა თქმა უნდა, თუ კი თქვენთან ახლომდებარე სააგენტო პუნქტები არის, ამასაც რეგისტრაციის შემდეგ, როცა მისამართს ირჩევთ, პროგრამა გაჩვენებთ მისამართებს და თქვენთვის სასურველს ირჩევთ. მოკლედ, მგონი მოკლე ვიდეო მინდოდა, მაგრამ არ გამომივიდა მოკლე ვიდეო, ასე რომ დარეგისტრირდით და გამოწერეთ თავად.